კლამამდე დავანოსე. პირველ რიგში მე თქვენ მინდა კითხოთ თამთა და ნიკოლოს, ოდესმე თუ გიფიქრიათ როგორ უნდა მოვახდინოთ მარსის კოლონიზაცია? ყოველს აღმოს მაგაზე ვფიქრობ. ხო და აი მაინტერესებს რა გეგმა გაქვს? გეგმა მინიმუმი როგორ შეიძლება ის მოხდეს? ეს ხუმრობით წარმოგენაც არ მაქვს როგორ შეიძლება ეს ყველაფერი მოხდეს. იცი რა, არასოდეს არ მიფიქრია, გუშინ მიფიქრე, იმიტომ რომ სათაფლიას მღვიმეში ვიყავი და უბრალოდ სათაფლიას ნაკვალებზე და იქ შესასვლელში აწერია რომ მარსი 400,000 თუ 4 მილიონი კილომეტრი და ნუ მაგაზე დავიწყე ფიქრი, მაგრამ შეიძლება ამაზე ვერ გაიცი ხო ამ ყველაფერს. ამაზე ძალიან დიდი ხანია ფიქრობენ, არა მარტო მოზარდები, არამედ დასრულებიც კი. მე მუდმივად ვალდებნებ თვალყურს, თუ როგორ ვითარდება მართლაც გეგმა მარსის კოლონიზაციის. მოკლედ, მეცნიერებითა და ტექნოლოგიებით დაინტერესებული ახალგაზრდებისთვის კოსმოსური ჰაკათონი ჩატარდა და ეს ყველაფერი იმისთვის, რომ კოსმოსური მასშტაბისა და იდეების წახალისება მოხდეს და მათი ავტორების. ჩვენი ჟურნალისტი თიკა წერეთელი ეცადა რომ გაეკეთებინა ბინა სიუჟეტი ამასთან დაკავშირებით. მოკლედ, თბილისში ჩამოსულია ნასას ასტრონავტი ქალი, რომელმაც არც მეტი და არც ნაკლები 30 საათი გაატარა ღია კოსმოსში. მოდი ნახოთ ჯერ მისი რეპორტაჟი, შემდეგ კი გავაგრძელოთ ამაზე საუბარი. დებული რომელიც ბაჯაზე ექნება მარსზე მაცხოვრებელს ხელს. მარსზე კოოპერატივის გახსნა თუ ყოველასთვის უკბილო ხუმრობა, არა ამ ბავშვებისთვის. 18-დან 25 წლამდე ახალგაზრდებს ვისი ფანტაზიაც დედამიწას გასცდა მარსიანული პროექტების განხორციელების შესაძლებლობა მიეცათ. პირველიდან 3 დეკემბრის ჩათვლით თბილისში დემოკრატიის ლაბორატორიის ორგანიზებით და ამერიკის საელჩოს ხელშეწყობით კოსმოსური ჰაკათონი ჩატარდა, რომელშიც მონაწილეობას საქართველოს მასშტაბით შერჩეული 15 გუნდი იღებდა. ახლა ჩვენ არ გვაქვს ტექნოლოგია, რომლის მეშვეობითაც მარსზე ვიცხოვრობთ, მაგრამ ამ პოტენციალის მქონე ახალი თაობა მალე შექმნის შესაბამის პირობებს იმისთვის, რომ მარსზე ცხოვრება შესაძლებელი გახდეს. მე არ გამოვრიცხავ, რომ აღმოჩნდება ხალხი, ვინც ქართველი სტუდენტებით დაინტერესდება. ჰაკათონში მონაწილეობისთვის საჭირო იყო იდეა და რწმენა იმისა, რომ კაცობრიობა მალე მარსზე დასახლდება. მთავარი თემა მარსის კოლონიზაცია იყო. კონკურსანტებს ჰქონდათ შესაძლებლობა წარმოედგინათ ნებისმიერი პროდუქტი, რომელიც ადამიანს მარსზე გადასახლებამდე, გადასახლებისას ან გადასახლების შემდეგ გამოადგება. ეს არის კონსტრუქცია, რომელიც იშლება, არის მრავალფუნქციური და შეუძლია მარსზე მტრისგან ელექტროენერგია მიიღოს. ჩვენ სახლი გადავყურეთ ამ რეკლავის ზედაპირებით, რადგან მზის რადიაცია ავრეკლოთ, შიგადაში ჩავამონტაჟეთ მზის ელემენტები, რათა გამოვიმუშაოთ ელექტროენერგია. აი ეს ჩვენ გამოვიმუშავეთ აქ. სპეციალურად ჰაკათონისთვის საქართველოს ამერიკის საზღვაო ძალების კაპიტანი, ნასას ასტრონავტი ჰაიდი ფაიფერი ეწვია. ფაიფერი ერთ-ერთია იმ 59 ქალ ასტრონავტსა და კოსმონავტ შორის, ვისაც 1963 წლიდან დღემდე აქვს მონაწილეობა მიღებული კოსმოსურ მისიებში. კოსმოსში გაფრენა ყოველთვის სირთულეებთან და სიახლეებთან არის დაკავშირებული. იქ რომ მიდიხარ, რაღაც უცნაური და განსხვავებული ხდება. ყოველთვის რთულია იქ გასვლა. გრავიტაცია, ტემპერატურა, ვაკუუმი, ისეთები ხდება, რასაც არ ელოდები. ძალიან უცნაური შეგრძნება და ამავდროულად მომნუსხველი. ფაიფერი ჯერ კიდევ მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის სტუდენტი იყო, როდესაც ამერიკის საზღვაო ძალებს შეუერთდა. მისი პირველი მისია 2006 წელს შატლი ატლანტისი იყო. მეორე კოსმოსური მისია კი ენდევორი. ჰაიდი ფაიფერი, რომელსაც კოსმოსში გატარებული აქვს 27 დღე, ხოლო ღია კოსმოსში 33 საათი, თბილისური ჰაკათონის ჟიურის თავმჯდომარე იყო. ყველაფერი რაც ამ ჯგუფებისგან მოვისმინე ძალიან გამოსადეგარია მარსზე. საოცარია რომ ამ ცოტა დროში ამდენი შეძლეს. შეზღუდული რესურსების მიუხედავად საინტერესო მიგნებები ჰქონდათ. ყავს ფავორიტიც, მაგრამ ვერ გეტყვით. და მათი შესაძლებლობებით მოხიბლული ვარ. ერთხელაც შესაძლოა ერთ-ერთი მათგანი მარსზე ვნახოთ. ნასას ასტრონავტმა ფავორიტის ვინაობა არ გაგვიმხილა, თუმცა ჟიურის ერთობლივი გადაწყვეტილებით სამი გამარჯვებული გამოვლინდა. მესამე ადგილის მფლობელი გუნდის მარტიანი გახდა, რომელმაც ქვიშის კაშხალი გამოიგონა. მოწყობილობა ელექტროენერგიას ქარიშხლის შედეგად მოტანილი ქვიშისგან გამოიმუშავებს. ნებისმიერი საპრიზო ადგილი იყო ჩემთვის ბედნიერება და ძალიან ბედნიერი ვარ ახლა. მეორე ადგილი გუნდ კეისის ერგო, რომელმაც გვაჩვენა, როგორ შეიძლება მარსზე მტრისგან და მზისგან მონაცვლეობით ელექტროენერგიის მიღება. საუკეთესო პროექტის ავტორად კი ჯგუფი ყველგან და ყოველთვის დაასახელეს ჟანგბადის გამომუშავების ორიგინალური იდეისთვის. ბოლო წუთებამდე, როგორც აღნიშნე, არ მოველოდით, თუმცა ძალიან გაგვიხარდა, რომ დავაკავეთ პირველი ადგილი. ეს უზარმაზარი პოტენციალი უნდა იყოს მოფრთხილებული.
მათ უნდა ქონდეთ ძალიან დიდი ხელშეწყობა, რომ მათ არჩეულგზას არ გადაუხვიონ და ქვეყანა მათი სახით მომავალი მეცნიერები ნახოს. ჩვენ გავაგრძელებთ აუცილებლად ამ გზას და გვინდა, რომ გამარჯვებულ გუნდს პირველ რიგში წარმატება უსურვოთ. გამარჯვებული წყვილი კი TBC ბანკის მხარდაჭერით ნიდერლანდებში, კოსმოსური სააგენტოს მუზეუმის Space Expo-ს სანახავად გაიგზავნა. აი მოკლედ ჩვენ ნახეთ ორი გამარჯვებული ახალგაზრდა, რომელიც კოსმოსური ჰაკათონის გამარჯვებული გახლავთ. ისინი დღეს ჩვენთან სტუმრად არიან. მე პირველ რიგში გილოცავთ და მეორე მინდა გავაცნო თქვენი თავი მაყურებელს. ახლა მაყურებელმა დაინახა რაღაცა გაურკვეველი რა, არც ვიცი რა, თუ კიდე შენც მივიდე სალომე შენ ნამუშევარი, ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებ. ახლა კი გაიცანი და იცნობდეთ სალომე თათოშვილი და დავით ხუციშვილი, ისინი ახალციხიდან ბრძანდებიან და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ გამარჯვებულები არიან. Ну ახალციხე პირდაპირ საბატოა, ჩვენი გადაცემის ყველა გამომგონებელი და ნიჭიერი ახალგაზრდა ხშირად იქიდან მოდიან. ნამდვილად. აბა პირველ რიგში ვინ ხარ და რა საქმეა, გარდა იმისა რომ გამარჯვებულები ხართ ჰაკათონის? ანუ მოგესალმებით, ჩვენ ჯგუფს ქვია ყველგან ყოველთვის, რადგან ანუ ასეთ სახელი გვინდოდა რომ ყოფილიყავით ყველგან და ყოველთვის და მასზე. იქნებით თქვენ ყველგან და ყოველთვის. ჩვენ მონაწილეობა მიიღეთ ჰაკათონში, რომელშიც წარმოადგენთ პროექტი, რომელსაც ქვია ციანო ცირკულაცია. აი ეს რა ძდებს? კი ბატონო. ამ წუთასანო ჩვენ ვართ უნივერსიტეტის მოსწავლეები, მე ვსწავლობ სანდიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტში ქიმია ბიოქიმიაზე. მე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში მედიცინის ფაკულტეტზე. სადაც იყარეთ და შე სადგადანო ერთად მოდივართ და არაერთ პროექტში ერთად ვიყავ. აი მარსი არის თქვენი გამაერთიანებელი, როგორც ხვდები ხო? კოსმოსი ზოგადად. სხვა პროექტებიც. მოდი გითხარით ახლა, ეს არის ის ნამუშევარი, რომელთაც ამ კონკურსში გაიმარჯვეთ, ხო? რა ნამუშევარია და რაში მოგეხმარება ეს და ასე. სამთავრო ყარაცნიდი. აი, თვითონ სტუმრობს და სტუმრობს უთმობს სიტყვას, ხო? აი, უყურებთ ფერაფრით ვერ მიგვი. ეს არის სისტემა, ციანოცირკულაცია, რომელიც დაგვეხმარება, რომ ციანოცირკულაცია, რომელიც დაგვეხმარება, რომ ეფექტურად დაუზოგოთ ყველა რესურსი მარსზე. ჩვენ გვინდა რომ ის რაც დედამიწის მაგალითზე შევისწავლეთ და გვიან დავიწყეთ განხორციელება მარსზე დასაწყისადვე ჩავთვალოთ და ყველა რესურსი გამოვყანოთ. რაში მდგომარეობს იგი? ის მთავარი დედამიწა შესავლელი გაქვს და მარსიც უკვე შესავლელი გაქვს და ახლა უკვე დაზოგვაზე ფიქრობთ. დაინტერესებულები ვართ ამ საკითხით, უკვე დიდი ხანია. მისი მთავარი კომპონენტი არის ციანობაქტერია. ციანობაქტერია ეს არის ის ორგანიზმი, რომელმაც პირველმა დაიწყო ცხოველმყოფელობის გზით ჟანგბადის გამოყოფა. და ამან გამოიწვია რიგიცვლებები ატმოსფეროს შემადგენლობაში. ამ უკანასკნელმა კი სხვადასხვა ორგანიზმების წარმოქმნა. აქედან გამომდინარე, რატომ არ გამოვიყენოთ ისინი ჩვენ მასზე? რატომაც არა. ამიტომ ჩვენ ვიყენებთ მას, თუმცა რაღაცა ოპტიმალური პირობები ჭირდება მათ. ამიტომ ჩვენ შევუქმნით ამ სისტემით მათ ოპტიმალური პირობები. ანუ ესე იგი ჩვენ დავით სანამიტყვი ერთგვარი ზიარჭურჭელის პრინციპით გაქვთ აგებული, ხო? კი, ანუ ესე იგი ჩვენი სისტემა უნდა იყოს ფიზიკა. ეს უნდა იყოს დაკავშირებული სხვა სისტემებთან, რადგან ანუ ჩვენი მიზანია ამ მოწყობილობამ წარმოქმნას ჟანგბადი, ეს იქნება შეერთებული სხვა სისტემასთან, ანუ მაგათი ჩვენ საცხოვრებელთან. აქედან ხედავთ, რომ წარმოიქმნება ნახშიროჟანგი, ანუ აქედან შევა ნახშიროჟანგი, მარსზე დიდი რაოდენობით ნახშიროჟანგია და აქედან გამოა ჟანგბადი, რომელსაც სხვადასხვა პროცესები უნდა და ამას ჩვენ აღწერთ. ანუ მაგალითად ჩვენ გვაქვს მზის პანელი და მზის ბატარეა, რომელთაც დავიცავთ ულტრაისფერის სხივებისაგან ჩვენს ციანობაქტერიებს, რადგან ისინი მომაკვდინებელი არიან და შემდეგ წარმოიქმნება აქ ენერგია და ღამითაც შეძლებს ეს ფოტოსინთეზის მეშვეობით ჟანგბადის წარმოქმნას. მე ფოტოსინთეზი აქამდე ვიცოდი რომ ხოლად მცენარეებში ხდება და თუმცა ციანობაქტერიის დადებითი თვისება სწორედ ის არის, რომ ქლოროფილის მოლეკულას შეიცავს და მას შეუძლია რომ ფოტოსინთეზის გზით წარმოქმნას ჟანგბადი. ანუ ესე იგი ჩვენ პლანეტაზე ხეები რო დაჭრათ ქლოროფილის მოლეკულა ეს ძაქნიშოდ. კი, ერთი კითხვა მაქვს, აი ეს ქლოროფილის ბაქტერია მიწაშია ახლა თუ კიდე რაღაცა სხვა? არა, ეს გამომუშავებელი ბაქტერია, ხო? ანუ არა, ამ ციტასის მიწაში არ იმყოფება, თუმცა ჩვენ გვქონდა წაღებული ის წყალი, რომელიც შეიცავდა ციანობაქტერიას. რა თქმა უნდა, იქ ცხოველმყოფელობა ვერ დავაწყებინეთ ბაქტერიას, თუმცა ყველანაირად ახსენით, რომ ეს არის შესაძლებელი. კარგი, აი ეს მეორე აგრეგატი რა არის? როდესაც საცხოვრებელ გარემოში გამოვა ჟანგბადი, ჩვენ დავიყოთ ინფორმირებული იმის შესახებ თუ ყალია თუ არა, ვინაიდან ბიოსფეროორის მაგალითზე ჩვენ დავფიქრდით, რომ ბიოსფეროორის მაგალითზე ეკოსისტემაში, ხელოვნურ ეკოსისტემაში მოათავსეს რა ადამიანი, თავდაპირველად ყველაფერი კარგად მიდიოდა, თუმცა შემდეგ აგრესიულები გახდნენ და შემდეგ დაადგინეს, რომ აგრესიულები იყვნენ სწორედ იმიტომ, რომ ჟანგბადის ნაკლებობა იყო საცხოვრებელ გარემოში. ჩვენ ამ პრობლემისაგან თავის დასახცევად, პრობლემისაგან თავის დასახცევად ვიფიქრეთ, რომ კარგი იქნება და თუ ინფორმირებული იქნება და მარსზე მაცხოვრებელი მის ჟანგბადის რაოდენობაზე. ის
ცხონა გავზომოთ და ერთი ცხონა მოგობოდო ბიჭებო რა დროს მარსია ჯერ ჩვენ პლანეტას მოვოარეთ გეხვეწებით და დავგმოთ ეს აგრესია და რა თქმა უნდა მსგავსი საკითხებითაც ვართ დაკავებული ჩვენ ბოდიში აი აი სალომეს არ შემიძლია რა აღნიშნე დავით ბაპატია მაგრამ სალომეს რომ უყურებ აი ასე ლაპარაკობს 18 წლის გოგონათან აი საოცრად განათლებულია თან აი რაღაც ენთუზიაზმით ცავს აი მინდა რომ ძალიან დიდი კომპლიმენტი გითხრათ ორივეს და შეცხობა რაპირებ ფაიფერის მსგავსად კოსმოსში გაფრენას ვფიქრობ ეს არის ინსპირაცია ჩემთვის მინდა ვთქვა მას როცა ვესაუბრები ჩემთვის რაღაცა სასწაული გრძნობები მოდის და ემოციები მეუფლება ალბათ მივაღწევ მაგასაც რომ გავაკეთო თორმეტი საათი გაყიდე რა თქმა უნდა იცი და არა დავითი დაგჭა ცოტა ფასირო დავით რასაპირებთ კიდე რითი უნდა გაგვაოცოთ ანუ შემდეგი გეგმა რა არის ა შემდეგი გეგმა ანუ ჩვენ ზოგადად მივსდევთ ისეთ საკითხს რომ ეცეხება სიცოცხლეს ანუ სალომე სწავლობს მედიცინას მე ვსწავლობ ბიოქიმიას და ანუ მაგალითად ჩემი სურვილია რომ ნასაში ვიმუშაოთ თუნდაც და შეგვქნა ისეთი რაღაცა რაც დაეხმარება ანუ ადამიანს რომ თავისი უჯრედები იქნება ეს ეს ყველაფერი ეს პროცესები უფრო მარტივად და უფრო ეფექტურად განახორციელოს მარსზე მაგალითად ჩვენი ციანოცირკულაცია და ციანობაქტერიები იმტომ გამოვიყენოთ რომ მარსზე არის ისეთი პირობები რომელთაც მცენარეებს ჩვენ ანუ ვერ მივაწვდით და მცენარეს ჭირდება დიდი რესურსი, დიდი რაოდენობა წყალი, მაგრამ ციანობაქტერია ყველგან სოცხობს, ამ მიწაზეც კი არის ციანობაქტერიები. და ანუ ისინი ყველგან არიან, ამიტომ ისინი გაცილებით ეფექტურად და ნაკლებ რესურსს იყენებენ. მე მინდა წარმატებამ გისურვოთ და მე მგონი ეს ბავშვები და ეს თაობა არის იმ კითხვაზე პასუხი, რომ მე ჩვენ პირველ ბლოკში დავსვი და ეს აგრესიის წინააღმდეგ ბრძოლა, ის საქმიანობა, რასაც თქვენ აკეთებს, რომელიც ესეთ მასშტაბს იღებს ჩვენს რეალობაში სამწუხაროდ. აბა მარზე შევხვდებით ერთმანეთს ერთი წელიწადში დროებით. წარმატებამ მიგებს. მოკლედ რა გავაკეთეთ ახლა?